მოგესალმებათ შაბათის მებაღე. ვაგრძელებ სერიას ნიადაგმფარავ მცენარეებზე. დღეს განვიხილოთ ობრიეტა. ობრიეტა არის რამოდენიმე დასახელების, აქვს რამოდენიმე ფერი. ეს არის ფანტასტიკური მცენარე რაკარიებისათვის, აგრეთვე ყველაზე ცუდ ადგილზე განსათავსებად, როგორც ხედავთ, ღრიჭუებში, ღობის ქვებს შორის. ფერები აქვს ფანტასტიკური, ყვავის ფაქტიურად ორი თვე აპრილიდან დაწყებული ივნისის დასაწყისამდე. მას ურჩევნია სრულ მზეზე, კაშკაშა მზეზე ყოფნა, თუმცა ჩვენ რეგიონში ეს უფრო დასავლეთ საქართველოსთვის არის მისაღები, ცოტა თუ მოვჩრდილავთ უკეთესი იქნება. წყლის მიმართ მომთხოვნია, მაგრამ უნდა მოწყოთ, როდესაც მიწა მთლიანად გამოშლება. არ უყვარს გადაჭრა, არ არის მოთხოვნადი, ანუ ძნელად მოსავლელი მცენარე ფაქტიურად არაფერს არ გთხოვთ, ოდნავ შეიძლება კომპაქტურობისთვის მსუბუქად გადავჭრათ, მაგრამ მოვერიდოთ მაინც, გაყოფა არ უყვარს, რადგან ერთ ტოტზე ამოდის და იშლება სიმაღლეში 10 სანტიმეტრამდე, სიგანეში ორჯერ სამჯერ უფრო განიერია. მე მაქვს აი აქ განთავსებული მძლის ჩანს, სამწუხაროდ მეტი სურათები არ აღმომაჩნდა გაზაფხულის ყვავილობის, რისთვისაც ბოდიშს გიხდით. თუ მოგეწონათ ვიდეო მომიწონეთ და თუ ჩემი არხიც მოგწონთ გამოიწერეთ და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.